Kaharian Bardia Shesad Zlot Havat with the Hurus Rogers Georgi Vashad Zelzina Sarmet Kolapsaka Shulis Gunski among Chevalit Ulda Pirebzeuke Stros Passos. National Mamuzrobam Sakutari Natkamim, Holo the Bullet Webshim, Danger Gadded Quorum, Hardam Jetari Gabit Havadwe, the Kitabu Foshiam Sira. Parliament Shesulis, the Danon Sebulibo, you got the Shet with his gum, and that's Muzrobas Mukala Kebia Critiquevin. Among Chevaliat Hadabend Rom, Mishnol and Garets with the Lebes, the Posis, Shiritsuadas, it was Gate Juan Tobis Depicitos. Saakashvili's Gundis, Parliament Shesulis, the Kidevu from Zapri Reactia part actus conda. Tumsa Sajaro commented a bisgan Jerjero Bitausi Gaubin. Not Kami Gadat, because the Arts Sahar Vilra. Sorry, politica da. Sorry, mokvede baruarak. National urmozrobas es paktia. Me magalitat inamde givikave. National urmozrobashi amboben rom sakanomdeblo organoshi shesla amrchevltan konsultatsiis shedegat gadatsla. Partiis tsevrebi dartsmnebulni arian rom mati polodroindeli nabijebit sazogadoobis mkhardachera ar shemtsirebulo. Როგორც უცხოური კოლეგები, ასევე ჩვენს მიერ ჩადარებული კოლეგები აჩვენებენ ერთ რამეს. Ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის ამომრჩეველს უნდა და უკვე ბოიკოტის დამთავრება ამ შედეგის შემდეგ შარმიშელის დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ და ასევე არ ამხარ დამჭერებსაც უნდა და რომ ნაციონალური მოძრაობა ყოფილიყო პარლამენტში როგორც ყველაზე ძლიერ და მთავარი ოპოზიცია. Თუ ეს ამომრჩეველს უნდა, ესე იგი მან მოიწონა ჩვენ ნაბიჯი National მოძრაობას ბოკერიას ევროპული საქართველოს ბეწუწინასარმეტყველებს მართველი გუნდი. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ პარტიის ფორმალური თავმჯდომარის არათანმიმდევრულ მანაბიჯებმა და ნაცმოძრაობის არაადეკვატურმა გადაწყვეტილებებმა პარტიის რეიტინგი მნიშვნელოვნად შეამცირა. Რეპუტაციული პრობლემა ნაციონალური მოძრაობა შეექმნა მაშინ, როდესაც მან დაიჭირა ის პოზიცია, რომელიც ჰქონდა დაკავებული ამ პერიოდის განმავლობაში და ეს არ იყო სწორი და ეს ძალიან თვალსაჩინოდ გამოჩნდა. Და ახლაც, როდესაც ისინი ცდილობენ რომ სრულად აუხსნელი გადაწყვეტილება შესთავაზონ საკუთარ ამომრჩეველს მათ შორის რომ შემოდიან პარლამენტში, უპირისპირდებიან შარმიშელის დოკუმენტს და ასე შემდეგ, ეს რასაკვირველია ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს და კითხვის ნიშნების არსებობა არ უყვარს ამომრჩეველს. Ძალიან უხერხული იყო განსაკუთრებით ის, როდესაც შემოგზანდნენ და თავიანთ ოპოზიციურ კოლეგებს თვალებში ჩახედეს, ვისაც პუფებს ეძახდნენ პარლამენტში და ხედავდით როგორი იყო ასე ვთქვათ მათი შემოპარვა პარლამენტში. აქედან გამომდინარე ნაციონალური მოძრაობა ადგას ევროპული საქართველოს გზას და მათი რეიტინგი არის მკვეთრად დავარდნილი და როგორ შეიძლება რომ ბრძენ საზოგადოებაში ისეთი როგორიც არის ქართველი ხალხი და ქართული საზოგადოება ნაციონალური მოძრაობას გადასცეს თუნდაც იმოდენობის ნდობა და მანდატი როგორიც ჰქონდა წინა არჩევნებში. ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი რომ ისტორიულ მინიმუმზეა ეს ფაქტი უკანასკნელი კვლევებით ასე დასტურდება. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ მარტში გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით მათ მოსახლეობის 7%-იანი მხარდაჭერა აქვს.